თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყოფილმა თანამშრომელმა ზიზი ლორიამ უმაღლესი სასწავლებლის ექს-რექტორის წინააღმდეგ ყალბი დიპლომების გაცემის გამო პროკურატურას გამოძიების განახლების მოთხოვნით მიმართა. მისი განცხადებით გიორგი გოცირიძე სასწავლებლის დამამთავრებელ დოკუმენტებს საზღვარგარეთ მყოფ პირებზე უკანონოდ გასცემდა. უნივერსიტეტის პროფესორების ნაწილი აღნიშნულ საქმეს უსაფუძვლოს უწოდებს და გოცირიძის წინააღმდეგ წარმოებული ბინძური კამპანიის ნაწილად აფასებს. უკანონოდ გაცემული დოკუმენტების საქმეში საკუთარ ბრალეულობას გამორიცხავს გიორგი გოცირიძეც. გია გოცირიძე კორუმპირებული იყო. ეს იცოდა ყველა, როდესაც ეგ რექტორად მოვიდა, იმ დღიდან მე ვიყავი წინააღმდეგი მაგის რექტორობისა. იმან იცოდა, რომ მე წინააღმდეგი ვიყავი, იმიტომ რომ თანამშრომლებისგან, მისი კათედრის წევრებისგან ვიცოდი, რომ ყიდი და საკურსოებს იღებდა ქთა ამ შვიდლარს, მართმევდაო ერთი მისი ლაბორანტი იძახდა. აი ეს ხელი რატო არ მომხდა? შვიდლარებს რო უგროვებდიო. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყოფილი დოცენტი ზიზი ლორია ერთ-ერთია, რომელმაც ამავე უმაღლესი სასწავლებლის ექს-რექტორის გიორგი გოცირიძის წინააღმდეგ პროკურატურას მისი მართველობის პერიოდში გაცემული ყალბი დიპლომების გაცემის ფაქტის გამოძიების განახლების მოთხოვნით მიმართა. მისი თქმით, გოცირიძე კორუფციულ გარიგებებში მონაწილეობდა და სასწავლებლის დამამთავრებელ დოკუმენტებს საზღვარგარეთ მყოფ პირებზე უკანონოდ გასცემდა. აი ამ ექსპერიენციას აჩივარში გვიწერია ყველაფერი და იქ ძალიან ბევრი ადამიანია მითითებული, რომლებმაც კარგად იცოდა მაგისი კორუმპირებულობისა და გაიძვერობის საქმეები. ყველამ შევიკრიბეთ ერთად, ყველამ თავთავის სათქმელი თქვით და ისიც თქვით, ვინ რაზე ვაგებდით პასუხს. კი ბატონო, დიპლომებზე მე ცოტა ვიცოდი, მაგრამ მერე უკვე ბევრი გამიგე. მაგრამ აქ არ მაქვს ნაჩვენები, სადად არიქო დიპლომი მე მაქვს. ვაჟა მაღრაძის თვალებში შევხედე და უთხარი, აი ეს დიპლომი ხომ არის ყალბი? კიო, აბა ერთი არაჩვენონ ის დიპლომი. აი მერე ნახავენ, საიდან ვიცით და ხალხისგან ვიცით, ჩემშულო? იმ წუთში კი აძლევენ ფულს, იმ წუთში კი გახარებულები არიან. გიორგი გოცირიძის მიერ გაყალბებული დიპლომების გაცემის ფაქტს უსაფუძვლოს უწოდებს პროფესორი გიული ანდრონიკაშვილი. იგი აღნიშნულ საქმეს ყოფილი რექტორის წინააღმდეგ წარმოებულ ბინძური კამპანიის ნაწილად აფასებს. მის აზრს იზიარებს პროფესორი არსენ ბერთლანი და ამბობს, რომ განათლების დამადასტურებელ დოკუმენტს რექტორი ხელს ყველაზე ბოლოს აწერს. დიპლომის გაყიდვის ერთადერთი საშუალება არსებობს, როცა დიპლომს ღებულობს პიროვნება, რომელსაც ამ სასწავლებელში არ უსწავლია და პირდაპირ მიიღებს დიპლომს. მაგრამ თუ სტუდენტია, რომელსაც გაიარა, თქვათ, 4 კურსი დაფარა, სახელმწიფო გამოცდაზე მოვიდა, კომისიამ დასკვნა მისცა, ესე იგი სწავლების პროცესი მთლიანად გაიარა და ბოლო საფეხურზე უკვე დიპლომს აწესს რექტორი ხელს, მე მიმაჩნია, რომ ამ პროცესში ასია ჩართული რექტორი. და ამიტომ ესეთი კამპანია მიმართა ბინძურ კამპანიად. რექტორი ვერც შეამოწმებს, არც არის ვალდებული ყველა ის დოკუმენტაცია, ყველა ის ინსტანცია, ყველა ის რგოლი, რომელიც წეღან მე აქ ჩამოვთვალე. ამიტომ რექტორი ავტომატურად აწერს დიპლომს ხელს. და თუ რამე გაყალბება დაუშვათ სადმე, ეს გაყალბება უნდა ვეძებოთ არა რექტორში, არამედ რექტორამდე. კორუფციულ გარიგებებში და ყალბი დიპლომების გაცემის საქმეში საკუთარ ბრალეულობას გამორიცხავს გიორგი გოცირიძე. მისი განმარტებით ზოგიერთ შემთხვევაში საქმე ტექნიკურ შეცდომას უკავშირდება, სადაც მდივნის მიერ გამოცდის ჩაბარების თარიღად ნოემბრის მაგივრად ივლისის თვეა მითითებული. სტუდენტების დიდი ნაწილი, რომელმაც 2004-2006 წელში დაამთავრა თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ან ჩემი რექტორად მისვლის დროს, ან უკვე მორჩენილები იყვნენ სასწავლო პროცესს და მარტო გამოსაშვები გამოცდაღა ჰქონდათ ჩასაბარებელი, ან ჰქონდათ დამამთავრებელი კურსის სტუდენტები და აბსოლუტური უმრავლესობა სტუდენტებისა, რომლებსაც მე რაღაც მოსაზრებები მითხრეს, რომ ესენი არიან საზღვარგარეთ მყოფი სტუდენტები, ეგ ჯერ კიდევ ძიებამ უნდა დაადგინოს ისინი საზღვარგარეთ იყვნენ თუ ტექნიკური შეცდომების გამო მოხდა მათვის დიპლომის გაცემა, მათზე დიპლომის გაცემა.
თელავის უნივერსიტეტში ყალბი დიპლომების გაცემის ფაქტით პროკურატურა პირველად 2010 წელს დაინტერესდა გოცირიძეს 10-მდე ყალბი დოკუმენტის უკანონოდ გაცემას ედავებიან.